მეუმღერი ამ მელოდიას დავცეკვო ამ ლამაზ ცეკვარს რომ შეგიქმნა ილუზია რომ ეს არის იუმორის თული გადაცემა და არა პოლიტიკური მაგრამ პოლიტიკური საღაოშვიდობის მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ კვირაში ერთხელ ჩაქვიდან კიდევ კარგი დროზე წამოსულ მიშა მშულდა ძესთანის მეცხრე ეპიზოდს. სანამ შვებულებაში ვიყავით, ბევრი რაღაც მოხდა. მესის ბარსელონადან წასვლა უნდა და არ უშვებენ. ლუკაშენკოს ბელარუსიდან წასვლა არ უნდა და უშვებენ. სააკაშვილმა კი საქართველოში ბრუნდებიო, მაგრამ ვინ შემოუშვებს? ჩვენ კი უბრალო მოკვდავთ, ანუ საქართველოს მოქალაქეებს, სადმე წასვლა რომ მოგვინდეს, ვერ წავალთ. საჰაერო სივრცის გახსნა ისევ გადაიდო და თუ საჭირო გახდა, კიდევ გადაიდება. ერთადერთი, ვისაც გადაადგილების პრობლემა არ აქვს, სეზონური გადამფრენი ჩიტები და პატრიოტთა ალიანსია. მსოფლიო პანდემიის პირობებშიც კი ოკუპირებულ აფხაზეთთან თავისუფალ მიმოსვლას ახერხებენ. თუ აქამდე მეგონა რომ ქართულ ენაში ყველაზე არასწორი სახელი საზამთროს ერქვა. ბოლო დღეებში საბოლოო დავრწმუნდი რომ დამსახურებული პირველი ადგილი პატრიოტთა ალიანსს ეკუთვნის. პატრიოტთა ალიანსი პატრიოტობისგან გაცილებით შორსაა ვიდრე საზამთრო ზამთრისგან და მემარცხენეები ეკონომიკისგან. პატრიოტთა ალიანსის ლიდერები ირმა ინაშვილი და გიორგი ლომია ოკუპირებულ აფხაზეთში ჩავიდნენ. ისინი დე-ფაქტო პრეზიდენტის ასლან ბჟანიას თანაშემწეს ლაშა საკანიას შეხვდნენ. ირმა ინაშვილმა თქვა, რომ მათ ილორის ტაძარში ღვთისმშობლის ხატი დააბრძანეს. ანუ ვიზიტის მთავარი მიზანი ეს იყო, ხატის ილორის ტაძარში დაბრძანება. მოგვიანებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა ეკლესიამ ნაჩუქარ ხატზე უარი თქვა და უკან დააბრუნა. მე მაინც მგონია რომ სასწაულები ხდება და ხატი კი არ დააბრუნეს, თვითონ წამოვიდა. მეტიც მჯერა რომ აქედან წაბრძანებისას ირმა ინაშვილსაც გარკვეულ წინააღმდეგობას უწევდა. აფხაზეთიდან დაბრუნების შემდეგ პატრიოტთა ალიანსმა ბაგრატის ტაძრის ეზოში ყრილობა გამართა. ცინიზმის რა დონეა? ჯერ აფხაზეთში იყვნენ, შემდეგ გაერთიანებული საქართველოს სიმბოლოს ეზოში გამართეს ყრილობა. გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე ქვეყნის გაერთიანების სიმბოლოდ, როდესაც ამ ტაძარს აშენებდა, დარწმუნებული ვარ, ვერ წარმოიდგენდა, რომ 10 საუკუნის შემდეგ იქ ოკუპანტების დაფინანსებული პარტია ყრილობას ჩაატარებდა. სეპარატისტებთან შეხვედრის შემდეგ. მეც ვერ წარმოვიდგენდი, 10 საუკუნის წინ კი არა, შარშან. ჟურნალისტები დაინტერესდნენ, ვინ მისცა პატრიოტთა ალიანსს ამის უფლება. პასუხად საპატრიარქო ამბობს, რომ ეს ტერიტორია მისი არაა და სახელმწიფოს საკუთრებაშია. ქუთაისის მერიაში ამბობენ, რომ ეს მიწა საპატრიარქოსია. ნუ, საპატრიარქო რაღაც მიწაზე რო ამბობს, რომ მისი არაა, ეგ უკვე კარგია. მაგრამ მე მაინც მოგიწოდებთ, რომ რომელიმე მხარემ ეს მიწა საკუთარ თავზე აიღოთ, თორემ რომელიმე დაკრიშული სამშენებლო კომპანია ჩადგამს კორპუსებს და ღირსებიც იქნებით. ან ლარად იყიდის. თქვენ იცით ვინც? ამ თემაზე კიდევ ერთი ხუმრობის მოფიქრება გვინდოდა, მაგრამ აღარ დაგჭირდა. გოჩა დაგვეხმარა. პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი გოჩა თევდორაძე აცხადებს, რომ ბაგრატის ტაძრის ეზოში პარტიული ყრილობის გამართვის ნებართვა ჰქონდათ, მაგრამ ვისგან არ იცის. ნებართვა არ ვიცით ვისგან ჰქონდათ, მაგრამ გავიგეთ ვისგან აქვთ ფული. აქამდეც ვიცოდით, მაგრამ ახლა რუსებმაც დაადასტურეს. რუსული საგამოძიებო ჟურნალისტური პლატფორმა დოსიე აქვეყნებს დოკუმენტებს, საიდანაც ვიგებთ, რომ პატრიოტთა ალიანსი რუსეთიდან იღებს დაფინანსებას.
ასევე მითითებებს და რჩევებს, როგორ უნდა იმოქმედოს საქართველოში, რა თემებს შეეხოს, რომელ მტკივნეულ თემებზე დასვას აქცენტები, სად გააღვივოს შუღლი და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ 2012 წლიდან დღემდე საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს უშიშროებას რუსეთის ერთი აგენტიც კი არ გამოუვლენია საქართველოში. და ბოლოს ისევ რუსებმა გამოავლინეს. ეთქვა თვითონაც უხერხულში არიან ცოტა. ქართული ოცნება რა თქმა უნდა არ რეაგირებს ამ ყველაფერზე. კობახიძემ ყველაფერს როცა მოეფინება ნათელი, მერე იქნება რეაგირებაო. ირაკლი ეგ პირიქით მუშაობს. რეაგირება უნდა იყოს, რომ ყველაფერს ნათელი მოეფინოს. ქართული ოცნების რეაგირება ჯერჯერობით ისაა, რომ პატრიოტთა ალიანსის კრიტიკა დაიწყეს. მე და ჩემი სცენარისტები დიდხანს ველოდით ირაკლი კობახიძისგან თუ ვის დაუძახებდა კიდევ ნაცს. გქონდა რაღაც ვერსიები, ევროპარლამენტარები, ნატოს რამდენიმე ადმირალი, მესიმაც გაიჟღერა 1-2 მაგრამ ამას ნამდვილად ვერ ვიფიქრებდით. 1 სექტემბერს ირაკლი კობახიძემ ნაცი უწოდა პატრიოტთა ალიანსს. ყოჩაღ ირაკლი. არც ისი ადვილად გამოსაცნობი ყოფილხარ. პატრიოტთა ქართული ოცნებისგან პატრიოტთა ალიანსის კრიტიკა, რა თქმა უნდა, ფარსია. ყველამ ვიცით, რომ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა პატრიოტთა ალიანსის პარლამენტში შესაყვანად და როგორც წვალებით გადაალახინეს 5%-იანი ბარიერი 2016 წლის არჩევნებში. ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულებას გავიხსენოთ ირმა ინაშვილისადმი. საჭიროა ინფორმირება ჩვენი საზოგადოების. ძალიან ბევრი პოზიტიური ნაბიჯი გადადგა ახალმა ხელისუფლებამ და მთავრობამ, თქვენმა გუნდმა, მაგრამ სათანადოდ არ იყო ინფორმირებული საზოგადოება ამ პოზიტიური ნაბიჯების შესახებ. მე ეს მაკლია. ის ვინც კრიტიკას და ოპონენტს არ ეძებს, ის საკუთარი თავის წერია. გაჩნდეს როგორც ოპოზიციური პარტია და გაჩნდეს ერთ-ერთი ძლიერი პარტია. თქვენი პარტია გაძლიერდეს, ძალიან კარგი იქნება. შემოვიდნენ ახალი მოთამაშეები. არ უნდა იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემი ყველა თათბირი და მე ახალ ჯგუფსაც მივაჩვიე. ყველას აქვს უფლება ჯგუფში აზრის გამოთქმას და გამაკრიტიკოს. ესე პირდაპირ გაკრიტიკებენ. აი ესენი ემიჯნებიან ახლა პატრიოტთა ალიანსს. და ამათ უნდა გამოიძიონ პატრიოტთა ალიანსის რუსეთთან კავშირი. კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიო ძალიან შეიცვალა. იმასაც კი ამბობენ, რომ სამყარო აღარასოდეს იქნება ისეთი, როგორიც კორონავირუსამდე იყო. მაგრამ არსებობს რაღაცები, რაც არასოდეს შეიცვლება. პუტინის მთავარი ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი მოწამლეს. აი ამაზე როგორ უნდა გაგეცინოს არ ვიცი, მაგრამ ნავალნი ამჟამად გერმანიაში მკურნალობს. გერმანიის მთავრობის განცხადებით, რუსი ოპოზიციონერი, ისევე როგორც მანამდე სერგეი სკრიპალი და მისი ქალიშვილი იულია სკრიპალი, ნოვიჩოკით მოწამლეს. ეს არის ქიმიური ნივთიერება, რომელიც ნერვულ სისტემას ანადგურებს. ამ ნივთიერებით ამასობაში იმდენი ადამიანი მოკლეს, რომ რაღა ნოვიჩოკი, სტარიჩოკია უკვე. ნავალნის მოწამვლის თემას გამოეხმაურა რუსეთის სახელმწიფო დუმის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ანუ რუსეთში ამ ამბით რამდენად მაღალ დონეზე შეწუხდნენ, ხო ხვდებით? იური შვიტკინმა განაცხადა, ჩვენს ტერიტორიაზე ასეთი ტიპის ქიმიურ ნივთიერებებს არ ვამზადებთ. რამდენადაც ინფორმაცია არსებობს, ასეთ იარაღს, ასეთ ქიმიურ მომწავლავ ნივთიერებებს ამზადებენ საქართველოში ლაბორატორიაში და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ ვამზადებთ თურმე ნოვიჩოკს. ბატონო შვიტკინ, კარგი, დაუშვათ სიმართლეა. ჩვენ რომს ვამზადებდეთ, ეგ იმას ხო არ ნიშნავს, რომ მე თქვენ ხალხი უნდა ხოცოთ მაგით. ანუ რა ლოგიკაა? ეგრე ჩვენ გვარჯილასაც კი ვაწარმოებთ, მაგრამ პორტები კი არ უნდა ააფეთქო მაგით. ან რა ნოვიჩოკი, ბიჭო, ერთი წელი ვაკეთებდით გლდანს და პირველივე წვიმაზე ჩაინგრა. მეორეზე კი არა, პირველივეზე. ჩვენმა გაკეთებულმა ნოვიჩოკმა მაქსიმუმ პახმელი ამისცეს ადამიანს. მაგრამ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, სახელს დაუკვირდით რა ქვია. ქართული რანაირად იქნება? ნავიჩოკ. სერბეთს მაინც დააბრალეთ.
ან სლოვაკეთს, რავი, რამე სლავურ ქვეყანას. ქართულს ერქმეოდა ქინძმარაული, რქაწითელი, ხიხვი. და საწამლავი ვერ იქნებოდა. მაქსიმუმ, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, პახმელია მისცეს ადამიანს. ძვირფასო რუსებო, მოდი ასე შევთანხმდეთ. ახლა თქვენ მანდ ოპოზიციონერები წამლოთ და ჩვენ გვაბრალოთ, ეგრე არ გამოვა. აი მაგ ნოვიჩოკით პუტინი თუ მოიწამლება, მაშინ კარგი, ავიღებთ ქართველები ჩვენ თავზე. ამასობაში ლუგარის ლაბორატორიაზე კიბერშეტევა განხორციელდა და ჰაკერებმა რაღაც დოკუმენტები მოიპარეს. ფიქრობ, კიბერშეტევა რუსული სპეცსამსახურების მიერ არის ორგანიზებული. განაცხადა საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილმა. ეს უკვე დიდი პროგრესია, მეგობრებო. საქართველოზე ბოლოს რომ განხორციელდა დიდი კიბერშეტევა შარშან ოქტომბერში და 1000-ობით საიტი გაჩერდა. გავიხსენოთ რა განაცხადა მაშინ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ. კიბერშეტევა შესაძლოა განხორციელებული იყოს როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე რომელიმე უცხო ქვეყნიდან. ანუ მაშინ ჯერ სხვა პლანეტები გამორიცხეს. ახლა გაცილებით წინ არიან. ერთადერთი გია ვოლსკის განცხადება დამაკლდა ამ ყველაფერზე. ეგ არის ოკუპაცია, ხან ხალხს მოიტაცებენ, ხან კიბერშეტევა იქნება, აბა როგორ გინდა. საინტერესოა, რას ეძებდნენ რუსები ლუგარის ლაბორატორიაში. აი, რა უნდა წაიღოთ მაქედან. ჩვენი ჯანდაცვის სფეროდან თუ მაინც და მაინც რაღაც იწაღება გინდათ, შეგვიძლია 9 მილიარდის ვადაგასული C-ჰეპატიტის წამლები შემოგთავაზოთ. ოღონდ არავინ მოწამლოთ. კარგი, გადავიდეთ გადაცემის მეორე ნაწილზე, რომელსაც ჩაანალიზებას ვეძახით. დღეს ჩასაანალიზებელ თემად ავირჩიეთ ბელარუსი. ხედავთ რა ჯიგრები ვართ. ბელარუსი არსებობის ისტორიაში არასოდეს ყოფილა მთავარი თემა საქართველოში არც ერთ გადაცემაში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ბელარუსთან ერთად პოსტსაბჭოთა სხვა ქვეყნებსაც გადავხედოთ. რა ხდება, რა შვებიან ჩვენი ბავშვობის მეგობრები. მოკლედ, დღევანდელი თემაა ბელარუსი და ჩვენი სხვა კლასელები. 9 აგვისტოს ბელარუსში საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართა, რომელშიც ალექსანდრ ლუკაშენკომ მოქმედმა პრეზიდენტმა 80% აიღო. ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ანუ ცესკოში მივიდა და აიღო. ბელარუსი ხალხი გაბრაზდა და 100,000-ობით ადამიანი ქუჩაში გამოვიდა. დაიწყო დიდი გაფიცვები. ხელისუფლება კი მშვიდობიან მომიტინგეებს, სცემს, აპატიმრებს, აწამებს და კლავს. საერთაშორისო საზოგადოების აზრი ბელარუსის ამბებზე სამად გაიყო. პირველი, ვინც გმობს ლუკაშენკოს ქმედებებს, მეორე, ვინც მხარს უჭერს ლუკაშენკოს და მესამე გაყურსულები. ჩვენ რა თქმა უნდა მესამე კატეგორიაში ვართ. გაყურსულები. მეტიც, მაშინ, როდესაც მთელი ევროპის ყურადღება ბელარუსისკენ იყო მიმართული 6 აგვისტოს, ანუ იმ არჩევნებამდე 3 დღით ადრე, საქართველოს ელჩმა ბელარუსში ვალერი კვალაცხელიამ შვებულება აიღო და სამშობლოში დაბრუნდა. ამის შესახებ კი საყოველთაო ცნობილი გახდა მას შემდეგ, რაც მობილური ტელეფონის აპლიკაციების რადარებზე შენიშნეს საქართველოს პრეზიდენტის ბორტის თვითმფრინავი, როგორ ჩაფრინდა თბილისიდან მინსკში და 2 საათში უკან ჩამოფრინდა. უამრავ ვერსიას, რომელთა შორისაც იყო ლუკაშენკოს არასრულწლოვანი უკაში ჩამოიყვანესო საქართველოში და ამ ვერსიამდე სანამ მიხვალთ, ხო ხვდებით რამდენი სხვა ვერსიაც უნდა გაიარო. ხო და ყველა ამ ვერსიებისთვის წერტილის დასმას სადა საქართველოს მთავრობამ სპეციალური რეისით ელჩი ვალერი კვარაცხელია გადავაფრინეთ, შვებულება შევაწყვეტინეთ და სამუშაოდ დავაბრუნეთ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარეო. მოკლედ, ხმაური დიდი იყო. კვარაცხელია იუსტიციის მინისტრმა თეაწულუკიანმა დაიცვა და განაცხადა: მე არ მესმის, რას უკავშირდება მინსკში განხორციელებულ რეისთან დაკავშირებული ეს აჟიოტაჟი. იმიტომ რომ მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ელჩი, მინისტრი და სხვები ჩვენც ადამიანები ვართ. ელჩი იმყოფებოდა თავის სამშობლოში, იმიტომ რომ ვერც ერთი ელჩი და ვერც ერთი საქართველოს მოქალაქე წინასწარ ვერ ივარაუდებდა, რომ მინსკში იქნებოდა ის მოვლენები, რომელიც მიმდინარეობს. ქალბატონო თეა, ჩვენ წარმოვიდგენდით. არჩევნებამდე თითქმის თვენახევრით ადრე 27 ივნისის გადაცემაში ჩვენ ვივარაუდეთ, რომ ბელარუსში ძალიან მძიმე ვითარება მწიფდებოდა და ბელარუს ხალხს მივმართეთ. გამაგრდით ჩვენო ბელორუსო ძმებო და დებო.
იმედია მშვიდობიანად გადააგორებთ ყველაფერს. გულშემატკივრობთ ერთადერთ წაგებას გისურვებთ 8 ოქტომბერს დინამოზე. ჩემი აზრით, ქალბატონო თეა ცოტა ტეხავს, რომ ჩემ სცენარისტებს წარმოედგინათ, როგორ განვითარდებოდა მოვლენები ბელარუსში და საქართველოს ელჩს ბელარუსში არა. გონი დროა ჩვენი ტელეფონების მოსმენა შეეშვათ და გადაცემას უყუროთ. აქედან უფრო მეც გაიგებთ. რადგან რაღაცების წარმოდგენა თქვენი ძლიერი მხარე არ არის, ერთ რჩევას მოგცემთ. 31 ოქტომბრის არჩევნები არ გააყალბოთ. არც მოსყიდვა დაშინება კრიმინალური ავტორიტეტები გამოიყენოთ. სუფთა არჩევნები ჩაატარეთ. მე არ თქვათ, ვინ წარმოიდგენდა ასე თუ განვითარდება მოვლენები. დაუბრუნდეთ ბელარუსს. ალექსანდრე ლუკაშენკო 1994 წლიდან მართავს ქვეყანას. უკეთ რომ წარმოვიდგინოთ, რამდენი ხანია ლუკაშენკო პრეზიდენტი, ასე გეტყვით. ლუკაშენკო პრეზიდენტი რომ გახდა, იმ წელს მსოფლიო ჩემპიონატი ბრაზილიამ მოიგო. 4 წლის შემდეგ არსებობის ისტორიაში პირველად საფრანგეთმა. 4 წლის შემდეგ ისევ ბრაზილიამ. შემდეგ ისტორიაში პირველად ესპანეთმა. უпроსოდ, შემდეგ იტალიამ, შემდეგ ისტორიაში პირველად ესპანეთმა, შემდეგ გერმანიამ და შემდეგ საფრანგეთმა ისტორიაში მეორედ. რომლის ლიდერი კილიან მბაპე ლუკაშენკოს გაპრეზიდენტებიდან 4 წელიწადში დაიბადა. კიდევ უფრო გასაგებად რომ თქვა, ლუკაშენკო ბელარუსის პრეზიდენტი რომ გახდა, მაგ დროისთვის რუსეთს საქართველოსთან რაგბიში წაგება ჯერ არ ჰქონდა. საქართველოს კონსტიტუციაც არ ჰქონდა მაგ დროს და შევარდნაძე ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტი არ იყო. ხო და მობეზრდა ბელარუსს ლუკაშენკო. აღარ უნდათ. მინდა მიმართო ლუკაშენკოს. შენ გამოცდილი პოლიტიკოსი ხარ, ალექსანდრ. კარგი რაღაცების გააკეთე შენი ქვეყნისთვის, მაგრამ აღარ არის შენი დრო. წავიდნენ შენი თაობის ბიჭები. ჰეიდარ ალიევი, შევარდნაძე, ელცინი, კუჩმა. შენც უნდა წახვიდე. ბელარუსში მიმდინარე პროცესების შეფასებისას საქართველოს ხელისუფლების სიფრთხილს სიჩუმე თითქოს გასაგებია. ლუკაშენკო რომ ვერ გაუშვან, შემდეგ ჩვენზე გაბრაზებულმა შეიძლება აფხაზეთის და ცხინვალის დამოუკიდებლობა აღიაროსო, ამის გვეშინია. ხო და ახლა ასე შევხედოთ საკითხს. სამყარო გაიყო ორ ნაწილად. თავისუფალი სამყარო ბელარუსი ხალხის მხარესაა. რუსეთი და მისნაირები ლუკაშენკოს მხარეს. ჩვენ კი იმის შიშით რომ ლუკაშენკომ აფხაზეთი არ აღიაროს, ფაქტობრივად ხვდებით რუსეთის ბანაკში, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და თან მათ დამოუკიდებლობასაც აღიარებს. ჩემი აზრით ჯობს თავისუფალი სამყაროს ბანაკში ვიყოთ და ერთით მეტი ნიკარაგუა აღიარებს აფხაზეთსა და ცხინვალს თუ ერთით ნაკლები, არ ამგონია ამ რამე შეცვალოს ამ ტერიტორიების საერთაშორისო სტატუსთან დაკავშირებით. ანუ, რავი, ბელარუსი თუ აღიარებს, აღიაროს მაგის დედა სხვათი. რა. მოკლედ, ჩემი აზრით, მინიმუმ 2 რაღაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. პირველი, უნდა დავდგეთ სიმართლის მხარეს, დავგმოთ დიქტატურა და დემოკრატიისთვის მებრძოლი ადამიანები გავამხნევოთ. და მეორე, სწორად ვთქვათ მაგ ქვეყნის სახელი. არავითარი ბელორუსია და ბელარუსია, მხოლოდ ბელარუსი. აქვე სამთავრობო ბოტებს შეგიძლიათ ამოაგდოთ ჩემი Facebook სტატუსი, სადაც ბელარუსია მიწერია და დაბუსტოთ, რომ მე რა ნამუსით ვამბობ ამ. რაც შეეხება რუსეთის ფაქტორს ბელარუსში მიმდინარე პროცესებში. პუტინი დიდ მხარდაჭერას უცხადებს ლუკაშენკოს და თუ დაგჭირდა, ჩემი ჯარიც გენაცვალოსო. შენ ოღონდ მთხოვე და ჩემი რჩეული მკვლელები ხვალვე შენთან გაჩნდებიანო. ჩემი გადაცემის ერთგულ მაყურებელს კარგად მოგეხსენებათ, როგორი ოქროს გულის პატრონია პუტინი. არა და ლუკაშენკოს და პუტინის ბოლო წლებში არც ისე კარგი ურთიერთობა ჰქონდათ. არჩევნებამდე ლუკაშენკომ განაცხადა, ქვეყანაში სიტუაციის არევა რუსეთს უნდაო. მანამდე პუტინმა გაზი გაუძვირა და ასე შემდეგ, მაგრამ ეგ არის დიქტატორობა, რომ როცა ერთს უჭირს, ძველი წყენები უნდა დაივიწყოთ, ხელი ჩამოართვათ და მხარში ამოუდგეთ ერთმანეთს, ჯარი მიახმაროთ. თორე ვინ გადარჩით დიქტატორები? თქვენს თუ მხარში არ ამოუდექით ერთმანეთს, წალეკავს მსოფლიოს დემოკრატია და ადამიანის უფლებები. 20-26 აგვისტოს პერიოდში რადიო თავისუფლებამ რუსეთში ჩაატარა გამოკითხვა და 1601 ადამიანს კითხა, როგორ უნდა მოიქცეს ლუკაშენკო. გამოკითხულთა 45% მიიჩნევს, რომ ლუკაშენკო უნდა მოელაპარაკოს ხალხს, მიაღწიოს კომპრომისს და დარჩეს თანამდებობაზე. 35% კი მიიჩნევს, რომ ლუკაშენკომ მომიტინგეების წინააღმდეგ მეტი ძალა უნდა გამოიყენოს და ისე დარჩეს ხელისუფლებაში. აი თუ არ არსებობს ორი რუსეთი.
ერთი რუსეთი ფიქრობს, რომ ლუკაშენკო უნდა მოეფეროს ხალხს და ისე გააგრძელოს დიქტატორობა, მეორე რუსეთის აზრით, უარესად უნდა გაძუყონოს და ისე დარჩეს. იმ 45%-ს მინდა მივმართო, ვინც ლუკაშენკოს ხავერდოვნად დარჩენის მომხარეა. ეგ ზედმეტი ლიბერალიზმი დაგუპავთ თქვენ. ხალხს ერთხელ თუ აპატია ქუჩაში გამოსვლა, მერე რამდენი რაღაც არ მოეწონებათ, ყველაფერს გააპროტესტებენ. მოკლედ რომ შევაჯამოთ ბელარუსის თემა, ბრძოლა გრძელდება და იმედია ეს ბრძოლა თავისუფლების გამარჯვებით დასრულდება. საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები იყვნენ დემოკრატიულები, თავისუფლები და წარმატებულები. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანა გავხდეთ თავისუფალი, ძლიერი და დემოკრატიული. მხოლოდ ამ შემთხვევაში, მხოლოდ ერთად შეგვიძლია შევაჩეროთ რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკა. და ამიტომ მოდით გადავხედოთ პოსტსაბჭოთა სხვა ქვეყნებსაც. საბჭოთა კავშირის დაშლიდან თითქმის 30 წელი გავიდა და საინტერესოა ვინ როგორაა ახლა, რა შვებიან. ვითომ სკოლის დამთავრებიდან 30 წლის ბანკეტი გვაქვს და დავინტერესდეთ როგორ წავიდა ჩვენი კლასელების ცხოვრება. საბჭოთა კავშირში სულ 15 რესპუბლიკა იყო. რუსეთი, უკრაინა, ბელარუსი, მოლდოვა, 3 პრიბალტიკა, 3 ამიერკავკასია და 5 შუა აზია. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ყველამ დაახლოებით 1 წერტილიდან დავიწყეთ დამოუკიდებლობის ათვლა და საინტერესოა ვინ რა გზით იარა და დღეს ვინ სად არის. ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთი დღეს ნატოშიც არიან და ევროკავშირშიც. მათ 90-იან წლებშივე მოახერხეს ძირეული დემოკრატიული რეფორმების ჩატარება და ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნებისგან გამოირჩევიან მთავრობათა ყველაზე ხშირი ცვლით. ორ ვადაზე დიდხანს 90-იანებიდან დღემდე ამ სამ რესპუბლიკაში არც ერთი მთავრობა არ ყოფილა და შესაძლოა ზუსტად ეს არის იმის მიზეზიც, რომ ეს სამი ქვეყანა არის ყველაზე მდიდარი პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის მთლიანი შიდა პროდუქტის ერთ-სულ მოსახლეზე გადაანგარიშებით. ამის გარდა აღსანიშნავია, რომ ეს ქვეყნები ყოველთვის აქტიურად ლობირებენ დემოკრატიულ რეფორმებს სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც, საქართველოში, უკრაინაში, მოლდოვაში და ბელარუსში. ამჟამად მიმდინარე აქციების მიმართაც კონკრეტული და მკვეთრი პოზიცია აქვს ლუკაშენკოს წინააღმდეგ და ბელარუსი ხალხის მხარდამჭერი. მოკლედ, შეიძლება ითქვას, რომ ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთი ის კლასელები არიან, ძალიან კარგად რო არიან, მაგრამ თავში არა უვარდათ. შეძლების დაგვარად გულშემატკივრობენ, გეხმარებიან და გეჩიჩინებიან სამსახური დაიწყო. დალევას თავი დაანებო. მაგრამ ნუ შენ ისეთ უბანში ცხოვრობ, რომ არ არის ადვილი ცხოვრების შეცვლა. რაც შეეხება ჩვენს აზიელ მეგობრებს, უზბეკეთს 1991-დან 2016 წლამდე ისლამ კარიმოვი მართავდა, ერთი ადამიანი. 25 წლიანი მმართველობის შემდეგ შეცვალეს. შეცვალეს რა? მოკვდა. უზბეკეთის კონსტიტუციით უზბეკეთის პრეზიდენტს 5 წლით ირჩევენ და მაქსიმუმ 2 ვადით. ამიტომ მესამე ვადაზე რომ წავიდა, კარიმოვს მცირე განმარტების გაკეთება მოუხდა. ხო და პირველი 5 წლიანი ვადაო, ასე თქვა. ძველი კონსტიტუციის პირობებში იყო და ეგო არ ითვლებაო. საერთოდ პოსტსაბჭოთა ქვეყნების ანალიზი გვაჩვენებს, რომ მესამე ვადაზე წასვლა არ რთული. თორე მერე მიდის წყალივით. და აგერ კარიმოვმაც გაკაჩა ეგრე ჯამში 25 წელი. უზბეკეთი დღეს ჩვენზე 2.5-ჯერ ღარიბი ქვეყანაა. ერთსულ მოსახლეზე მშპ-ს მიხედვით. სანამ გაიფიქრებდეთ ჩვენზე 2.5-ჯერ ღარიბი ქვეყანა რაღა უნდა იყოსო, გეტყვით რომ ყირგიზეთი ჩვენზე 3.5-ჯერ ღარიბია და ტაჯიკეთი 5-ჯერ. ანუ არც ფული აქვს, არც დემოკრატია და ამის ფონზე საოცარია, რომ ბედნიერების ინდექსში სამივე ზემოთ აღნიშნული ქვეყანა გვისწრებს. ანუ უზბეკეთი, ყირგიზეთი და ტაჯიკეთი ის კლასელები არიან, ყველა მასწავლებელი რო ეუბნებოდა, ნეტა ვიცოდე რა გიხარია. ყაზახეთი და თურქმენეთი კიდევ ორი შუააზიური ქვეყანა ჩვენზე მდიდრებიც არიან და ბედნიერების ინდექსშიც გვისწრებენ. თუმცა მაგათაც იგივე პრობლემა აქვს, უწულელი მმართველების. ყაზახეთის პრეზიდენტი 1991 წელს ნურსულთან ნაზარბაევი გახდა და 2019 წლამდე იპრეზიდენტა. მერე კი ქვეყნის დედაქალაქი გახდა. 2019 წლის მარტიდან დედაქალაქ ასტანას ნურსულთანი ეწოდა.
ნურსულთანი ქვეყნის მართვიდანაც არ წასულა რეალურად. უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელობს და ბიძინას პონჩი კულისებიდან აგრძელებს მთავრობის მართვას. უბრალოდ ასაკშია და მასთან მხოლოდ განსაკუთრებული მნიშვნელობის საკითხებზე ადიან. პრეზიდენტი ამჟამად არის კასიმ ჟომარტ კასაევი და ოდესმე თუ მოუნდება ყაზახეთის რომელიმე ქალაქს მისი სახელი ეწოდოს, უნდა კასიმს დაარქმევს, უნდა ჟომარტს. კასაევისთვის პრეზიდენტობა უცხოხილი არაა, მანამდე 13 წელი ყაზახეთის მაგიდის შოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იყო. თურქმენეთი კიდევ უფრო ცალკე თემაა. დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე სულ 2 მმართველი ყავთ. ჯერ იყო საფარმურატ ნიაზოვი, რომელმაც თავი თურქმენ ბაშით გამოაცხადა, ანუ თურქმენეთის თავად. საკუთარი გიგანტური ქანდაკება დადგა, ოქროსი. თვეებს ცოლშვილის სახელები დაარქვა და ფაქტიურად სრული მონარქია ჰქონდა დამყარებული 1990-დან 2006 წლამდე. მისი მმართველობაც ბანალურად დასრულდა. მოკვდა. 2006 წლიდან კი ქვეყანას ახალი თურქმენბაში ყავს. გურბანგული, ბერდი მუხამედოვი. ეს კიდევ უფრო შორსაა წასული და ხან მინისტრებს ავარჯიშებს, ხან თავისივე ცხენებზე წიგნებს წერს და ხანაც უბრალოდ რეპავს. Diyatı coşkun, bağları vasran, belent başı dağday, yürük asman, gülleyen, güleşen, edi diyarım, aydın sağlar yurdu, can Türkmenistan. თუ იმეს გაინტერესებთ ასეთი ქვეყნები ჩვენზე მდიდრები როგორაა, მარტივად, გაზი აქვთ ბევრი. ჩვენს აღმოსავლეთ ევროპელ კლასელებს რაც შეეხებათ, მოლდოვასაც აქვს თავისი აფხაზეთი, დნესტრისპირეთი. რუსეთი დაპირდა მოლდოვას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ნეიტრალიტეტის გამოცხადების სანაცვლოდ. მოლდოვამ დაიჯერა და 1994 წელს ნეიტრალიტეტი გამოაცხადა. როგორ დასრულდა ეს ყველაფერი, ყველამ ვიცით. მხოლოდ იმას დავამატებ, რომ 2016 წელს დნესტრისპირეთმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც 3-დან 7 წლამდე პატიმრობით ისჯება რუსული სამშვიდობო მისიის დნესტრისპირეთში ყოფნის საჯაროდ გაკრიტიკება. ანუ 3-დან 7 წლამდე ამ გავიდეს რუსული ჯარი აქედან ეს ალბათ 3 წელი და გავიდეს რუსული ჯარი მაგათი დედა 7 წელი. თუ ასეთი სცენარი მოგწონთ, ხმა მიეცით პატრიოტთა ალიანსს. ნეიტრალიტეტსა და უბლოკო სტატუსს მხოლოდ ეს პარტია გვთავაზობს. არა მარტო გვთავაზობს, გვირეკავენ ტელეფონზე და გვიხსნიან რა კარგია ნეიტრალიტეტი. სამწუხაროდ ჩემთან ჯერ არ დაურეკავთ. კარგი ტექსტი მაქვს მომზადებული არადა. რაც შეეხება უკრაინას. უკრაინა ის კლასელია, რომელიც ყველაზე ნიჭიერი იყო და ყველას გული გვწყდება ამ დღეში რომ ხედავ. ტერიტორიით ევროპის უდიდესი სახელმწიფო, ბუნებრივი რესურსებით უმდიდრესი, ერთსულ მოსახლეზე მშპ-ი ჩვენზე ღარიბია. და პლუს რუსეთმა წაართვა საქართველოს რაც დავრჩით აფხაზეთისა და ცხინვალის გარეშე დაახლოებით მაგხელა ტერიტორია. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ უკრაინელ ხალხს არ ეშინია ცვლილებების და უკრაინაში ჯერჯერობით არავის უმართავს ქვეყანა ორ ვადაზე დიდხანს, არც კრავჩუკს, არც კუჩმას, არც იუშენკოს, არც იანუკოვიჩს, არც პოროშენკოს და ჯერჯერობით არც ზელენსკის. აქ მთავარი პრობლემა და გამოწვევა კორუფციასთან და ოლიგარქებთან ბრძოლაა. ოლიგარქები კი ჩვენ რო ერთი გვყავს, უკრაინას ყავს 10-ზე მეტი. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ერთი კი არა, 10 ბიძინა ყავს დასამარცხებელი. და თან ტერიტორიის 7% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. მიხვდებით, სად არის გაჭედილი მოძმე უკრაინა. ამიერ კავკასიას რაც შეეხება, აქ ყველაზე მეტად მოინდომა რუსეთმა. საბჭოთა კავშირის დაშლისას, აი ამ ხელა ტერიტორიაზე დედამიწის 1/6-ზე რუსეთმა 5 ტერიტორიული კონფლიქტი გააღვივა. აქედან 3 ამიერ კავკასიაში და 2 საქართველოში. განა იმაზე მწყდება გული, რომ რუსეთს ვეზიზღებით. უბრალოდ 14 რესპუბლიკას 5 კონფლიქტი გაუჩითეთ და აქედან 2 მხოლოდ ჩვენ რა ფორმულით გვერდით. რა მათემატიკაა. სომხეთში ქუჩის აქციებითა და ხავერდოვანი რევოლუციით მოსული ახალი პრემიერი ნიკოლა პაშინიანი ცდილობს, რომ საკუთარი ლიბერალური პოლიტიკა გაატაროს იმ ფონზე, რომ სომხეთი რუსეთზე სრულად დამოკიდებული ქვეყანაა უსაფრთხოების თვალსაზრისით. სომხეთს ყარაბაღის ომში გამარჯვებაც კი ძვირი დაუჯდა. ყარაბაღის კლანი
ასე მოიხსენიებდნენ სომხეთის წინა ორი პრეზიდენტის მმართველ ელიტებს. რობერტ კოჩარიანისა, რომელიც 98 წლიდან 2008 წლამდე მართავდა სომხეთს და სერჟ სარქისიანისა, რომელიც შეცვალა ამჟამინდელმა პრემიერმა. პაშინიანს რუსულ გავლენებთან გამკლავება იმ ფონზე უწევს, რომ ტერიტორიული კონფლიქტი აქვს მეზობელ აზერბაიჯანთან, რომელიც უზარმაზარ ფულს ხარჯავს თავდაცვის მიმართულებით და წაგებული ომის შემდეგ რეაბილიტაციისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შანსებს ეძებს. აზერბაიჯანში კი ასეთი ვითარებაა. 1993 წლიდან ქვეყანას მართავენ ალიევები. ჯერ მამა, ჰეიდარი და მერე მისი შვილი ილხამი. პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს კი სტაბილურად აპატიმრებენ, როგორც აზერბაიჯანის, ასევე მეზობელი ქვეყნების ტერიტორიებზეც. მაგალითად გავიხსენოთ აფგან მუხტარლის საქმე. როგორც ჩანს, ნავთობისა და გაზის მარაგებსა და დემოკრატიას თანაცხოვრება საკმაოდ უჭირთ. მოკლედ, ასეთია ჩვენი კლასის მდგომარეობა საბჭოთა კავშირის დაშლიდან 29 წლის თავზე. სხვათა შორის, კარგი შანსი იყო ჩვენს კლასში ფინეთიც გადმოეყვანათ. ჩალიჩობდა სტალინი მაგას, მაგრამ არ გამოუვიდა. არის ახლა ფინეთი თავისთვის და ბედნიერების ინდექსში ზედიზედ 3 წელია პირველ ადგილზეა. ხო და ყველა ეს მაგალითი მე მგონი გვეუბნება, მეგობრებო, რომ დროა რუსეთის სადამრიგებლოდან გამოვიდეთ. ოქტომბერში გვექნება ამის მორიგი შანსი და რა ვიცი, ვიფიქროთ კარგად. მე მანამდე ერთი კვირით დაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ შაბათს ფორმულაზე. Thank you.